მოგესალმებით ყველას, ვაგრძელებთ GTA 5-ს და დღევანდელი ვიდეოსთვის ერთი ესეთი რაღაცის გაკეთება გადავწყვიტე. მთელ სოფლიოში უნდა გავუშვათ ახლა ჩვენ ახალი ვირუსი, რომლის დახმარებითაც აბსოლუტურად ყველა გადაიქცევა ზომბად რა და ეს მანქანებიც გაქრება ან აფეთქდება ან რაღაც დაემართება რა, მოკლედ და დღევანდელი ვიდეოს სპონსორია ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი CSGO Fast, რომელზეც შეგიძლიათ ითამაშოთ უამრავი სახის მაუდი, გაყიდოთ ან შეიძინოთ ნებისმიერი სახის სკინი თქვენთვის მისაღებად და რაც ყველაზე მთავარია, თუ ვიდეოს აღწერაში მითითებულ პირველივე ლინკზე გადახვალთ, აბსოლუტურად ყველა ახალ მომხმარებელს დაერიცხება $100 თავის დემო ბალანსზე და თხოვნა მექნება, რომ ერთხელ მაინც გადახვიდეთ მითითებულ ლინკზე, რომ დაეხმაროთ არს განვითარებაში. ყველას გისურვებთ წარმატებებს. იქნებიან მხოლოდ გადარჩენილი ადამიანები, დავრჩებით ჩვენც რა თქმა უნდა და ვნახოთ რა როგორი იქნება. აი ეგეთ სიტუაციაში თამაში ოღონდ ბავშვის როლში რა, ჩვენი პერსონაჟი უნდა გადავაქციო ბავშვად, არა იმედი აქ არ დავიმტვრევი ხა და სანამ სახლამდე მივალ მეთქი, აი კიდე ერთხელ შევავლეთ მაინც თავს როგორი არის ადამიანებით სავსე ქუჩებით ხო. ანუ სანამ გზაზე ვიქნები ეხა მეგობრებო, აქედან მექნება თხოვნა, რომ მოიწონოთ აუცილებლად ეს ვიდეო არ გაატაროთ ისე უფრო მეტი მსგავსი GTA 5-ის ვიდეოებისთვის რა, მოგლეთ ჩემი არხიც გამოიწერეთ თუ არაგებთ გამოწერილი, ჩემი სახელის გვერდით იქნება წითელი subscribe-ი და მაგას დააჯერეთ ჯიგრულად. ეს მანქანა კიდე ვიღაცა წავართ ის შემთხვევით, რა ვიცი, საკაიფოდ დადის რა, პროსა ეხა მე დავილეცე. არა კი არ გამიშვებე ბიჭო, ეხა ესენი ახეთ რა, რა უნდა მოსო ხალხი არის, არა ნუ ძალიან არ დამდრეულა მეგონი, რაც არის ეგ არის რა კაროჩე. იარაღები გჭირდება ხო ჩვენ სხვათა შორის, კიდე იარაღებიც არ ამაქვს, იარაღებიც უნდა შეაგროვოთ და რაღაც რა, მოკლედ კაი საით შევხვიოთ, აი აქეთ უნდა შევიდეთ, ჩემს უბანში შემოვედი რა ესე რომ ვთქვათ. ას დრიფტავს ბიჭო მანქანა ნახეთ. აი აჰა მოვედით აქამდე. აი ხა რავი დავიძინოთ და დიდი ალბათობით შემდეგ დღეს უკვე ყველაფერი იქნება შეცვლილი რა. აი ერთხელაც გავიაროთ აქ ეზოში რაღაცა, გადავხილოთ კიდე იქით ქალაქსა დავეშვით რა შემდეგ უკვე. ყველაფერი ჯიგრულადაა რა, ერთი შეხედვით ახლა რო გადავხედოთ აქიდან. აი ესე ჩვენი პერსონაჟიც ჯერჯერობით ბავშვი არ არის, ესეთი ამბავია რა, მანქანებიც დადის და რაღაცა. იარაღები, აა იარაღები მაქვს ცოტა, რავი დავიტოვოთ მაშინ, აი ჯანდაბას დავიტოვოთ. აი წინა ეპიზოდებში როცა ვთამაშობდი იქ ჭირდებოდა რა იარაღები და როგორ ჩანს დარჩა რა, აღარ გავუქმებულა. აი ეგ არ არის ეხა პრობლემა, შევიდეთ უბრალოდ სახლში და დაველოდოთ შემდეგი დღე როდის გათენდება. მედია გაიღება ეხა კარი აქ ჩემთვის, კაი რა. დაღამდა უკვე სახლში შემოვედი, მომიწია კარი შემომტრევა, მაგრამ ეგ არაფერი. აქ რა ხდება ეხა ნახეთ, აუ ღამით რა კარგად გამოიყურება ბიჭო მთელი ქალაქი, ნახეთ რა განათებული არის. ახო სახლში იარაღების გამოყენება არ შეიძლება, არაი ქალაქი რა ხოძია იმენა გადახედეთ პოსტა, ძალიან საგაიფოდ არის. კაი ჩავედით ეხა მასში ჩვენ საძინებელში, აქ იმედია მივაგნება ხონდა ის კიბე მეკარგება სულ იმენა, მეორე მხრიდან უნდა ჩავიდა მეგონი. ხო აი აქიდან ჩავედით ეხა საძინებელში, ვნახოთ რა ხდება. ეს კარი იღება ვითომ? არა ეს კარი არ იღება. აუ ეს საძინებელი, აუ აქიდანაც რა ხედი აქვს იმენა ტიპს ახეთ. აი დავიძინოთ ეხა ჩვენ ჯობია, ოპა ეგე შემდეგი დღეიდან ნახეთ ეს ზომაში დაპატარავდა ტიპი და აი რა პატარა არის ბიჭო ნახეთ, აქ მე მგონი სარკია ხო, საერთოდ აღარ არის განათებები, აი მთელი ქალაქი ხო განათებული და რაღაც ძალიან ლამაზი იყო. არა ეხა ნახეთ რა ხდება, უბრალოდ აქედან თუ გავედი ეხა მე, ხო კარგი რა, არა აქ გავიჭედები ეხა მე უეჭველი, ფანარი მინდა, ფანარი მჭირდება. აჰა მოგლედ გამოვედი, როგორღაც აქამდე გამოვაწიე და სანამ გათენდება ეხა მე რა გავაკეთო, ძალიან ბნელა ბიჭო,
სად არის აბა ფანარი არა მაქვს? კი, აი როგორ არა მაქვს. აგრეთვე არა მაქვს. გადავიდეთ პირველ კამერაში, აი ესე. Da dauert halt ihr, und ich hab kracht immer gar nicht. Zombie, als ich am Mord, das ich hab gesagt, tolle. Und ich will ich im Jams, er geht auf Chebi. Rogori Sibnelli, ja, Bicho. Ay, nachet, Zambnilla. Es geht dir rapatara, nachet. Pauschal gada, ich sag mir, okay, gau, und ich hab. Zambatarari, Bicho. Ეს რა არის? Რა არის კი არა ზომბები არიან? ხო? ჩემი სამეზობლო ზომად გადაიქცა, ნახეთ? აი სად დამერხა ეხა. აჰა, ეს მოგალით მარა. სხვებს როგორ გამოვგლავ ეხა ნაღდა დავიწყე. აი გავიქეთ სტაკიდან ჯერ. სანამ გათენდება ეხა ან ოდნავ მაინც რომ წამოვა ეს მზე ეხა. შემდეგ უკეთესი იქნება რა თამაში. ნახეთ აი. მაგერ ორი ზომბი კიდე. აი მეის. რა ხმები ეგეცო იქ? რაღაც ზომბის ხმები არ არის. ან სწრაფი ზომბი არ ამე თუ რა ხდება ხო აი მორბის. ოპა. აქედან კიდე ვიღაცა მომდევს. აი მე რამდენი არია ბიჭო. აუ გონი ჯობდა რომ სახლში დავრჩენილიღავი. აგერ კიდე ერთი. აუ ესენი ღამით უფრო ძლიერები თუ რაღაცა ეგეთები არიან რა. რამდენი მოდიან ჩემი ნახეთ. გონი ჯობი ეხა რომ დავლოდო გათენებას. ეგრე ჯობი აშკარად. აჰა ნუ სანო მე აქამდე ჩამოვედი ეხა. ამ პატარა კაცით. იქამდე კი გათენდა კაცო ნახეთ. გამოიხედე იმენა თვალებში. ანუ ელექტროენერგია საერთოდ აღარ არის რა ქალაქში. როგორ ჩანს და გადარჩენილები არიან ეხა რუკაზე მიჩვენებს რა. გადარჩენილები საერთოდ არიან და რავი წავიდე თვითონ აჰა კაი ჯანდაბას. დავითრიოთ პარაშუტი. აუ დავიბრიდე. არა მოდების დახმარებით გადავჭი. კაი ვაგრძელებთ. აი ერთი ზომბი იქ არის კიდე ნახეთ. ჩემი პერსონაჟი ბიჭო რა პატარა არის ნახეთ. აი დაჟე ლოგოსაც ვერ ცდება ამას. ამაზე პატარა ტიპი. არადა ისი ჩოლობრივ ამაზე რა თქმა უნდა უფრო მაღლები არიან და რაღაც რა. ნაუგვის ურნა არის ეს თუ საფოსტო ურნა არის მე მგონი. იმაზე პატარაც არის დაჟე. კაი საით გავიქცე ხა მე მაგას ვფიქრობ. ანუ მაღაზიაში ხო არ შევიდეთ და ხო არ გავლუთოთ ან რაღაცა ეგრე ხო არ ვიჩალიჭოთ. ეს რა დღესია? რა იარაღი გამოვიღეთ ეხა? აჰა, ნაჯახი ვითო? მაგრამ ვერ მოგლავ ეხა ამას, თვითონ მომგლავს ჯობია რომ გავიქცე რა. სხვა ადამიანებს ნახავ. ჩემს ბანდას შევკრიბავ ესე რომ ვთქვათ. და დაუბრუნდეთ ამათ შემდეგ რა და იმათ დახმარებით ალბათ გამომგლავდები. ის მანქანებიც ნახოთ ეხა, მაგრამ თუ კი ვარგა რომელიმე იმათ წავივან. რაღაც არ ამგონია რომ ივარგოს, მაგრამ სადოთ მაინც. აა, ირბინი ეხა. ეს რა შევა? რა უცნაური ზომბები არიან ბიჭო. არა, ესენი გაფიჭებულია ორივე. ორივე მანქანა გაფიჭებულია, კაი. აი სახურავების და რაღაცების დახმარებით გადავალ ხა, მიჯობია. აი წავიდეთ. აი, აგერ არის ერთი გადარჩენილი და რავი ამას როგორ უნდა შეუერთდე? მოიცა ერთი წამი. ახი თიმენა რა ზგარბის ტიპი, მოიცა ერთი წამი, მოიცა. აა, რომელი იყოს ახლა? გარდი იყოს. ეგავს, იო. ჩემი ძველი იქნება ახლა ეს მე მგონი, ხო? რომ წავიდი წამუყება? არა, დაერხება ახლა იმას, ნახეთ. ზომა შეჯამოს, იო, შანსი აღარ აქვს. ზომად გადაიქცა. დებილია იმენა. ეხა ესეც მოგვდება უეჭველი, ნახეთ. ამასაც დაიჯერეთ ზომები. ვაიმე, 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 გავიქეცი ეხა მე თუ არა. მეც გამიყოლებენ ესენი.
ანუ ის გადარჩენა აღარ გამომივა რა უკვე და რაღაც მანქანა გამოჩნდა რუკაზე, ჩვენი მტრები არიან. იმათ მაინც შევებრძოლები, არ რაღაცას ვიზავთ ორე. აქ აზრი არ აქვს, ეს როგორ ჩერდა. ეს ადამიანები მოგდნენ უკვე, ვсё. ძლივს მოკლედ ერთი მცველი ავიყვანე და ამასობაში გაწვიმდა თან საშინლად, ნახეთ რა შევამიდი. ძალიან წვიმს იმენა. აი, სადმე დავიმალები ხა მე დროებით ჯობია რა. ეს რომ მომღება კაცო, კი. ეს შემთხვევა ერთადაა. აქ რო დავიმალო ესე, რო გადავიდე და რაღაც არ გამოვიტომ. ბატონოც არა. წავდით. აუ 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 ეს იმედია დამეხმარება ეხა ხო? კი. ეს მეხმარება. ძალიან ჯიგარია იმენა. გავიყოლოთ ეხა ესე არის ჩვენც. აი ესე. მოკვდი რა. აი ეგრე, всё, წავედით. წავედით, ჯიგარო, всё. არ მოდის ეცო? კი. ეს მოდის. მაგრამ სად გადავიდე ეხა ეს საშინელავნიჩი? ისეთი ადგილიც არ არის, რა, სახლი ან რაღაცა რო შევიდე და დავიმალო დროებით მაინც. აუ ეს აქ ვერ წვდება იმენა ბუჩქებს. ბუჩქებს ვერ წვდება ტიპი ესეთი პატარა. ეს რა ადგილია? ვა. ეს ვინ არის ბიჭო? ასეთი ადგილი პირველად ნახე მე მგონი. შეტიახოთ თამაშობ ამ ნიხნის განმავლობაში და მექსიკელების დასახლება არ თუ რაღაცა ეგეთი და პირველად ნახე. ხო, სერიოზულად. ეს სომბრერო კაციც პირველად შეხვდა ეხა. ეს რა ადგილია ვაფშე? ვა. მართლა პირველად ნახე ეს ადგილი. საინტერესოა. დამიწერეთ კომენტარებში თქვენ თუ გქონდათ ეს ადგილი ნანახი. ბიჭო, რამდენი ხანია, აი წლებია თამაშობ ეხა GTA-ს და პირველად შეხვდა ის ტერიტორია იქ. ან შეიძლება ადრე ვნახე, მაგრამ აღარ მახსოვს. აი, წავედით აბა. დადავიდეთ კიდე სხვა ადგილებში. კიდე რაღაცა ვნახო ესეთი. აი, აქ უკვე 8:00-ზე გამიგვირდა. კაროჩე, ელექტროსადგურზე გადმოვედი ახლა და იქნებ გამოვასოროთ რა ეს ელექტროენერგია და ის რატო არ ჩამოდის თვითონ. მე რო შემომიშვა აქ მარტო რომ დამარტყას ახლა დენმა მეტი კი არ მინდა. როგორი ხმავს ნახეთ. ძალიან დიდი ძაბვა არის აქ. რავი, თუ შევაკეთებ ახლა ელექტროენერგია ძალიან გაიქნება. აი ლიმონები არ აღწები ჩავყაროთ რა მოგლეთ. აი ამბობის დავაღრი. არ ვიცი თუ გამოსორდება რამე ამ ბომბების აღრით, მაგრამ სადოთ კაროჩე. აჰა, ერთი ეს იყოს. და მოკლედ დავალაგებ ახლა ბევრ ადგილას ამ ბომბებს და ერთიანა დავაფეთქოთ რა აქაურობა. რაღაც გავაკეთოთ მოკლედ. ჰმმ, მოკლედ როგორც ხედავთ, დაღამდა უკვე ეს ბომბები დავალაგე და დავაფეთქოთ რა და ვცადოთ. ვცადოთ მოკლედ. ამ დენების გამოსწორება ესე რომ ვთქვათ. დავაი, დახვდაბა რა გამოვა. ეგრე რა, ბიჭო. აი თო. ესე მარტივად თვინთებოდა და დავიცადე. აი, გადავიდეთ ახლა აქედან, როგორმე კალაქსი დაუბრუნდეთ რა ისე უბრალოდ. აი, საიდან ჩამოვედი ეგ აღარ მახსოვს. როგორმე უნდა დაუბრუნდე ისე უკან. თან ღამე არის ახლა და მithumetes უფრო სტრაფი ზომბები არიან უკვე. ეს ჩემი არმა დამტოვა მე მგონი. ხო რა ფეთქდა ის უბედური ვაფშე. რაღაც არ ამგონია. დამტოვა იმ ჩათლახმა იმან. ამოვედი რა ღობეზე და ესეთი ამბავი არის ახლა ნახეთ. ნუ ავტოსადგომზე საერთოდ ბევრი ზომბი არის და რომელიმე მანქანა არ ვარგა ბიჭო, არც ერთი ვაფშე. გონი ეს ჯიპი ვარგა. არა, არც არ ვარგა. კვამლია მოსდის რა. არც ეგ არ ვარგა. აქვემოთ ზომბები ხო, ზომბები აქ ელექტროსადგურზე ვერ შემოდია როგორც ჩანს. კაი, რა მანქანა წავიყვანო ეხა აქ და რომელი მანქანა ავიყვანო, არ ვიცი, მოკლედ რაღაცას ვიპოვნე ეხა და ისე გავიძელოთ ჯობია. ეგ არის, მანქანას ვიპოვნე, ნუ მთლად რაღაც სასავლი მანქანა ის არ არის, მაგრამ რაღაცაში გამოგვადგება ფოთიშორის. ერთდაობაც ასე თუ ისე გამოსდის, ნახეთ რა ხოძია იმენა მანქანა. საღო ბიჭო, საღო იმენა.
Ach, das ist ein Hey, ja, nun sind so die Zarer, ja? Ah, sorry, Frau Zarel Kalaxi. Man kann nicht sehr gut. Aha, es lebt. Elektroenergie, was ging nicht da, wenn man schaut. Ram den Niarian ist. Mutant ist ein Baby, nachher ist ein Infrastrafe wie Arian, oder? Man kann sich jetzt hier ein Mutant ist. Ich habe es auch schon in der Idee, dass ich da oben war. Du gehst um mich an, aber da wird sie rogen, wenn mir wachs, oder? Ich kann dir. Opa! Geil, zahle dich an der Chile, was trappert. Gar nicht, ich kann den da, oder? Rogen, ich hab's. Da ist sie, oder? Man ist so laufen. Ja, dann ist sie so ein Baby, ja, Ropila, da. Ja, dann ist die Pauke schon, da, Ropila. Sie ist gar nicht so gut. Ein nachher trotz. Zigarette, bitte, ja, ist eine Beton. Ich geh gerade mal zu ihr, oder? Halluzinacijevi daje co tura ocegi ti mogli da i tavitki mojim gondaže. Karo čamo vidi, džobi jam sa coli janda i nahet. Rebi uhri jak circ. Košmari daje si zmrara, rogli čan svitom bavšu od gada ikca. Tan zombe bi ihom te skalaksi da raca egeti, da? Valoferi hod zjam gondik, a i gav ihe da tu cebi ha čuen kalaksi. Da tu kjararijan zombe bi, rogli čan segari, da? Was ist da jetzt im Radar? So. Ah, dann noch Olaferi Gargo da, das ist ja noch nicht. Ah, wie man kann damit? Da, die ja, okay, okay, ja. Selbst die Chana nicht schon, wie man kann damit. Rogel Chans Koschmari da jetzt im Radar, also so. Moglet mega brevot, gehauen del Video, sagt auch so leb. Immer die uns rum, moget so nicht, da habe ich tue Griaris Auzil, wo da like, da gata, rot ist ja. Und von dem Skausi, GTA, gut ist Episode, wisst ihr da? Dai letzter Taubiri immer. Kann man jetzt erzählen, wie auch wieder zahlen gut, kann man zahlen, wie man sich alles gewöhnt hat. Ich nehme jetzt etwas auf, wie man es da macht. Ich glaube, dass die aktuelle Zahlung ein bisschen mehr gemacht hat. Ich habe das Video wieder wieder. Da kommen wir dazu, dass wir die Hälfte des Videos an Tag auf die Rebi Trogor machen sollen. Ich glaube, ich habe das Video am Ende mit Regie. Machen wir noch eine Episode. Dai, Mesobeltan. Wie bei einer Autorin auch schon. Und wenn nachher die Stamm, dann muss ich auch dran denken.